მუქარის წერილები, ჩამსროლი მინები, სახლის დაწვის მცდელობა და ღამის საათებში ეზოში მდგარი 3 ნიღბიანი მამაკაცი. მარნეულის მუნიციპალიტეტის სოფელ წერეთელში მცხოვრებ კუჭაშვილების ოჯახს 2 თვეა შვილების მოკლით ემუქრებიან. ოჯახის უფროსი ბესი კუჭაშვილი ქართული ოცნების აქტივისტია. დაზარალებულების ზეწოლა სწორედ ამ ფაქტს უკავშირებენ. თუ ქართულ ოცნებას თავს არ დაანებებთ, შვილებს დაგიხოცავთ. ვერგიშველით ბიძინა ივანიშვილი. მაინც არ ჩერდებით, ხუთივეს მოგიტაცებთ და შვილების დაჩეხვას გაყურებინებთ. უკვე მეორე თვეა კუჭაშვილების ოჯახმა ამ შინაარსის 20-მდე წერილი მიიღო. მარნეულის მუნიციპალიტეტის სოფელ წერეთელში მცხოვრებ ბესიკ კუჭაშვილს, რომელსაც მეუღლე და 3 მცირეწლოვანი შვილი ჰყავს, ფანჯრის მინები რამდენჯერმე ჩაუმსხვრიეს. ბოლოს კი სახლის დაწვაც სცადეს. ეზოში მდგარ ფარდულს ცეცხლის კვალი ემჩნევა. ყოველდღიურად თითქმის დღე-გამოშვებით მოდიოდა წერილებით. შეეშვით ქართულ ოცნებას, თორემ დაგიხოცავთ შვილებს, ოჯახით ამოგწყვიტავთ. არის ეგეთი წერილი. თუ არ შეეშვებით ქართულ ოცნებას, ხუთივეს მოგიტაცებთ და შვილების დაჩეხვას გაყურებინებთ. აგერ არის ფაქტი. შიგნიდან აგერთ იყო მოწებებული, ხან გარედან იყო მიწებებული. შემოვიდნენ ნიღბიანები. თავიდან მიკითხეს ჩემი მეუღლე და რო უთხარ, სადაგდია შენი ქმარი, ზუსტად ასე მკითხეს და რო უთხარი, რო არ იყო აქ და ის თავის სახლში იყო. რავი, შემეშინდა, დავიბენი და უთხარი, სადაც იყო. წავიდნენ მე. ოჯახმა დახმარებისთვის სამართალ დამცველებს რამდენჯერმე მიმართა, თუმცა მარნეულის პოლიციაში საქმესთან დაკავშირებით მოწმის სტატუსით მხოლოდ ბესიკ კუჭაშვილის სიდედრი დაკითხეს. დაზარალებული მარნეულის პოლიციის უფროსის მხრიდან ზეწოლაზე საუბრობს და ამბობს, რომ პოლიციის უფროსმა განცხადების უკან გატანა მოსთხოვა. საჩივარი რო შევიტანე, პოლიციის უფროსმა ესე დამედო განცხადება და ამას ველოდებოდი, ამით უნდა დაგიჭირო. სახელი და გვარი ვინ არის ეს პოლიცია? ბარბაკაძეა ზურაბ. ვითარების გარკვევა შინაგან საქმეთა სამინისტროში შევეცადეთ, თუმცა სამინისტროს პრესსამსახურში დღეს მე-9 არხის სატელეფონო ზარებს არ უპასუხეს. ახალგაზრდა იურისტთა ასოციაციის რუსთავის ოფისში მომხდარ სისხლის სამართლის დანაშაულად აფასებენ. საქართველოს სისხლის სამართლის კოდექსის მიხედვით გათვალისწინებულია მუქარა, როგორც დანაშაული, ეს არის 151 მუხლი და ითვალისწინებს 1 წლამდე თავისუფლების აღკვეთას. კუჭაშვილების ოჯახი კონკრეტულ დამნაშავეს ვერ ასახელებს. ისინი გაუსაძლისი ზეწოლის გამო სოფლიდან მცირეწლოვანი ბავშვების გაყვანას გეგმავენ.